ბედნიერი დღე, ყოველივე კარგი სურათი პირობებში განწყობა დადებითი და მოდი სწავლოთ რომ კენტავრი ადამიანის ცხენი ეს ხალხის თქვენი შულოსნის გამოსახულება. ავთო თქვენ ახლო ხართ აქ ფსიქოტიპი ცხენის ელემენტი. გამორჩეული მითოლოგიური გმირია ბავშვები. რატო არ ვიცი, მაგრამ ყველაზე მეტად თქვენია შეხედოთ ანავარსკვლავით შულოსნისა ზუსტად დაინახავ კენტავრის გამოსახულებას ხაზები რო გაავლო. Ამიტომ მოდით ახლა ავნიშნოთ რომ პირველ რიგში ერთია როგორია წელიწადი, მეორეა როგორ შევხვდეთ კიდე მას და ვისთვის რა ელემენტების მატარებელია, ხო? ამიტომ რომ მნიშვნელოვანი ერთი რამ ვიცოდეთ 17 თებერვალს შემოდის რეალურად ცხენის წელიწადი, ჩვენ რო წინსწრებით ხვდებით მას და მე 17 თებერვალს ვისაც გაქვთ სურვილი შეგიძლიათ გაიმეოროთ იგივე რიტუალები. ეხლა მოდი დავანებოთ თავი ზოგიერთი ფენშუისტის გვარს არ დავასახელებ რაღაც სისულელეებს იქ რაღაცა შეძრომას მაგიდის ქვეშ და რაღაცეების საფეხზე დგომას და ამ დაგვარი ფენშუიში ვირას იგონებს ვერ გეტყვით პასუხს ვერ გავცემ მე ამ სისულელეებზე მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რიტუალები რომელიც არის გამორჩეული ეს უნდა ვიცოდეთ რა არის სანთელი ერთი უნდა იყოს წითელი ფერის აქაც არის ატეხილი ერთი ამბავი წითელი ფერი არა და რაღაცა და თუმცა ცეცხლოვანი ცხენზე მე მაქვს გადანახული წითელი ფერის სანთელი ვინახავთ რადგან ცეცხლის სტიქიის თან იან ენერგიის იან ენერგია არის ყველაზე პოზიტიური, ყველაზე ძლიერი ენერგია არის კიდე ინ პასიური ენერგია ეს არის იან ენერგიის ცხენი, ხო ესე იგი ეს რას ნიშნავს? ესე იგი ფერი აქედან მოდის, სტიქიიდან. ანუ წითელი არის პრევალირებადი ფერი, მაგრამ რადგან სულ წითელი დიდი ენერგიის მატარებელია, არ არის გამორიცხული რომ ზოგიერთმა ადამიანმა სულ წითელში რომ გააკეთოს ყველაფერი საახალწლოდ, ხო? შეიძლება აგრესია მოემართოს. ეხდით? ამიტომ არის ლაპარაკი რომ ჩვენ უნდა განვაზავოთ. წითელი მაინც პრევალირებადი რჩება ყველა ვარიანტში და უნდა იყოს ძირითადი ფერი, მაგრამ განზავებული ფორმებით. ამას არავინ არ წევს. კატეგორია წერენ წითელი არა. როგორ არა ხო? პირველ რიგში წითელი, მაგრამ განზავებული ფორმით. განზავება რას ნიშნავს? მაგალითად, იგივე ტანსაცმელი გინდა დაუშვათ იგივე სხვა სახის ის ადგილები, სადაც თქვენ ხვდებით ამას, აი როგორ მოვაწყოთ წითელი უნდა იყოს პრევალირებადი, ოღონდ განზავებაში შედის ვარდისფერი, შედის მუქი ბორდო ტონალობა, ყვითელი, ოქროსფერი მივცეთ ტონალს, სხვა ცისფერი ლურჯი, სავსებით მისაღებთ, რომ წყლის ფერებია. წყალი მართალი არ მეგობრობს, მაგრამ ცოტა განვანზაოთ, ის კი არა რომ ძირითადი ცისფერი იყოს ან ლურჯი. არა, მაგრამ გავანზაოთ, რომ წყალმა ცოტა გადაასხას ეს თავისი წყალი ამცეთს და ზედმეტი აგრესიაში არ გადავიდეს. მე ხვდით, შეგვიძლია ბეჟი, კრემისფერი, პატარა მცირეოდენი შტრიხებით ნაცრისფერი იყოს, კი ბატონო, მისაღებია, მაგრამ ძირითადი რას ყველა რჩება წითელი. ამიტომ სანთელიც იყოს წითელი, თუ არა გვაქვს საშუალება, მაშინ იყოს ყვითელი. კი ბატონო, და რას ვაკეთებ? 9 საათით ადრე დაწყებამდე ახალი წლისა ვაცილებთ წინა წელს, მადლობის გადახდით, ცუდი იყო, რაღაცა ცუდი წაიღო თქვენგან. კარგია, ხო, ისედაც უკეთესია, ხო? დაიწყო ახალი წელი მიულოცეთ ერთმანეთს და რას ვაკეთებ? სანთელი ანთია. ჩაუთქვით, ოღონდ ფინანსური ჩათქმა არა. ჩაუთქვით უბრალოდ თქვენი სურვილი, რა გინდათ რომ მოხდეს მომავალ წელს, ხო? ეს ყველაფერი ხდება როგორ? რის წინაშე? სანთელი დგას ზუსტად გვერდით ორი სიმბოლოსი. ერთი არის გველის სიმბოლო, მეორე არის ცხენის, იმიტომ რომ გველი არ გავაბრაზოთ 17 თებერვალამდე მის წელიწადი გრძელდება. ამიტომ ორივეს პატივი მივაგო და რა კუთხით? გველს წინ დაუდეთ პატარა ნაჭერი ყველის. ხოლო ცხენს წინ დაუდეთ პატარა ნაჭერი თუნდაც შაქრის. ამით ჩვენ პატივს მივაგებთ მათ. ეხლა წინ სანთელი გვაქვს და არ დაგვავიწყდეს სანთლის გვერდით ნალი. ნალი შეიძლება იყოს ორი, ხო? ერთი, რომელსაც აქვს დაბლა მომრგვალებული ფორმა, ეს არის ხვავის ბარაქის, ანუ რაც შემოდის ოჯახში, ეს ბარაქა გროვდება ამ ნალში. ხოლო მეორე შეიძლება იყოს პირიქით. აი ეს პირიქით რისთვისაა საჭირო? ხელს უწყობს სტაბილურობას, ოჯახის სულიერ სტაბილურობას, რაც ასევე მნიშვნელოვანია. თუ თქვენთვის მთავარია ხვავი ბარაქა, მაშინ ესე იგი მრგვალი უნდა იყოს ქვედა ნაწილში. და თუ ორივე გინდათ, მაშინ ორი ნალი უნდა გქონდეს აი ამ ფორმით დაგანებული. ეხლა რაც შეეხება ფინანსურ რიტუალს, აიღეთ 1 ლარიანი. ვიღაცებს თურმე გართულება აქვს 1 ლარიანზე, გავიგე ესეთები წყოლია თურმე, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ 1 დოლარი აიღოთ ან 1 ევრო აიღოთ, ხო? და მთავარი ის არის, რომ ხელში დაიჭირეთ ცოტა ხანი და ჩაუთქვით. აი ახალი წლის დაწყების შემდეგ, რა გინდათ რომ მოხდეს ფინანსური ურთიერთობა? ოღონდ ერთი სურვილი. ან ბატონო მიხეილ, ეს სანთელთან, ხო? 10 ჯობია. ხო? 10 ჯობია. სანთლის გვერდით.
ან 10. ხა რატომ თო ძირითადი რიცხვი არის 10, რომ შეკრიბოთ 2026 გავძლევთ 10. 10 რეალურად არის 1 + 0, ანუ 1 არის. მეგდით? მაგრამ თუ თქვენ ახლა 1 არ ყოფნით და ქართველები ზოგჯერ გაუმაძღარ ელემენტებს ავლენენ ხასიათში იყოს 10 ბატონო. მაგრამ სხვა რიცხვი არა. ან 1 ან 10. ან 1 ან 10, ხო? ესე ვთქვა. და თუ გიჭირთ დაუშვათ კონცენტრაცია გონებისა, ჩათქმაზე, თო თქვენ ხო უნდა ჩაუთქვათ სურვილი, მაშინ ჩამოწერეთ. რა გინდათ რომ მოხდეს? და ის დროდადრო უნდა წაიგითხოთ. თუ თქვენ წინა წელს გქონდათ რაღაცა ჩამოწერილი, ნახევარი საათით ადრე ახალი წლის დაწყებამდე იმას დაწვავთ. ახალი უკვე დროდადრო გადაიკითხეთ. ახლა ავრას უშვებით ამ 1 ლარიანს. დილამდე ტოვებთ, დილით აიღებთ და ჩადებთ უკვე თქვენ საფულეში და მთელი წელი უნდა ატაროთ. მიხვდით? და ეს არის ხვავის ბარაკის მოზიდვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. ამასთან ერთად საკვები ნებისმიერი უნდა არ იყოს ეხაზნელი ამის გაკონტროლება მესმის მე, მაგრამ არ უნდა იყოს ეს მათეხება, ვინც ესეთ ასე ვთქვათ, ეშმაკობაზე წავლენ ცხენის ხორცი. ეს ერთი და არაყი 31-ში არ არის სასურველი, ისე როგორც შენმეში. აი უფრო მუქი სასმელები. ეს უფრო წითელი ღვინო? ხო, აი ესეთი კიბა ლიქიორები, მუქი, კონიაკი, აი ესეთი უფრო სასურველია. დანარჩენი რაც გნებობთ. ყველაფერი უყვარს ცხენს, დაწყებული ნამცხრობიდან, დამთავრებული ეგზოტიკური საკვებით. მამა პაპური, რაც გაგეხარდება. ბატონო, კიდევ გამიგია რომ ლარიანების დადება თეფშების ქვეშ. ნუ არის ეს ერთ-ერთი მეთოდი, თუ თქვენ, არა, ისიც სავსებით საკმარისია, რაც თქვით, მაგრამ თუ გაქვთ სურვილი, დაუშვათ რომ პერსონალურად, ხო, პერსონალურად თეფშის ქვეშ მოვათავსოთ. დაუშვათ დილამდე დავტოვოთ, ჩაუთქვას ყველა თითოეულმა წევრმა, ვის თეფშიც არის წინ, რა სურს ფინანსური კუთხით და დილით ოღონდ უნდა ამოიღოს და ჩაიდოს აუცილებლად საფულეში. აი ეს აუცილებლად გავითვალისწინოთ. ეხლა ნაძვის ხე საერთოდ ჯობია რომ იყოს შუაში. მაგრამ თუ არ არის საშუალება, ხო, ყველას არ აქვს საშუალება ოთახის შუაში, მაშინ სადაც გაგეხარდებათ ოღონდ ერთი მნიშვნელოვანი ატრიბუტებით. ნუ ჭიჭილაკი თავისთავად გვერდით, მაგრამ კიდე 3 ატრიბუტი გვერდით რა. რა უნდა იყოს? პირველი ეს უნდა იყოს აუცილებლად მანდარინი. ხე არ გამოვა და ტოტი მაინც იყოს, მაგრამ შეგიძლიათ იყოს ტოტი ხელოვნური. არ არის აუცილებელი რომ მაინდამაინც მანდარინის ტოტი. მანდარინის ტოტი 1, ბროწეული 2 და ლიმონი 3. როგორც ხვავის ბარაკის ჯანმრთელობის და სიყვარულის სიმბოლოები. თვითონ ნაყოფი არ შეგვიძლია? შეიძლება ნაყოფიც იყოს, შეიძლება იყოს. მანდარინი, ლიმონი და კი, შეიძლება ნაყოფიც იყოს, შეიძლება ტოტიც იყოს. ეს უკვე ტოტებს სამის გამო ნუ დაამტვრევთ მეგობრებო, სადმე ისეთ შეიძლება ტოტი. მეკლე უნდა იყოს აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანი, ძალიან ოპტიმისტური, ლიდერი ხასიათით, მებრძოლის სულისკვეთების მატარებელი, თანკეცუშობილი და უნდა მოიტანოს რა? აი ამ თქვენს ტყუილოვთან ერთად აუცილებლად აი ზუსტად თითო ცალი მანდარინი, ბროწეული და ლიმონი. კი ბატონო, მე შემოვიდეს, ასე ვთქვათ, თქვენ სახლში. აი ეს რიტუალები სავსებით საკმარისია, რომ თქვენ უკვე დაიბევოთ მნიშვნელოვანი დადებითი ენერგია და შეიძლება არავითარი შეძრომები არ გჭირდება და საფეხზე დგომები. ამას თავი და თავს ვიწვალებ. ხო, ნუ ვიწვალებ. ამებსაც ავიდიდებთ თავს. ხო, არ გინდა ზედმეტი არაფერი არ ვერგა, ხო, გადამეტებული ყველაფერი წყენს ადამიანს. ამიტომ ძირითადი რიტუალები, რაც ჩვენ ავშეთ, სავსებით საკმარისია. ეხლა მოდი ავუშვათ რომ ცხენის გვერდით ან სადმე ცხენი რო გაიგებს სროლას, თქვენი ცით რა მოხდეს მას. ეშენია და გარბის, ხო? ამიტომ ზედმე სროლას თავი დავანებთ. ხიარულება კი ბატონო, ეს ხო ამბავია. ცეცხლის სტიქია მოდის აქტიური ენერგია, ესე იგი რას ნიშნავს? რაც შეიძლება მეტი მხიარულოთ, ვიცეკვოთ, ვიმღეროთ ბატონო, რაღაცა იგი იუმორი ჩავრთო და ასე ეს კი ბატონო. მაგრამ სროლა ნაკლები, რო არ შევაშივთ, არც გულს არ უყვარს, არც ხენს არ უყვარს. არც ბავშვებს არ უყვარს და ცხოველს არ უყვარს და ეს წლები ყოველწლიურად რომელიღაც ცხოველის არის და. ხო, მესმის, მაგრამ ნუ იცი რა, საერთოდ ცხოველებს არ უყვართ, მაინდამაინც ეს სროლა, მაგრამ ამ სროლაზე ხა ცხენი რო გარბის, ესე მე მგონი არც ეს ცხოველი არ გარბის, ვიტყვი რომ მომენტალურად ეშენია და ყოფილა შემთხვევები, როცა ინფარქტი დაემართა ცხენს სროლაზე. აი ესეთი მოვლენებიც არის, ხო? ამიტომაც ამ ხრივ ცოტა ყურადღებით. აი ეს რიტუალები სავსებით საკმარისია და რას ვქნია ოჯახის შეხვედრა პირველ რიგში, იმიტომ რომ ცხენზე ან უყვარს თავისი თავლა.
ყველაზე კარგად გზნობს იქ თავს. ამიტომ კარგი იქნება ოჯახში შეხვედრა და მე რა ბატონო მიბრძანდით მეგობრებთან დავუშვათ რესტორანში და შეგო, მაგრამ აი სახლის მომენტი შეხვედრის არის ძალიან მნიშვნელოვანი და სიმბოლური. აი მას მე აქცევთ ყურადღება პირველში, რომ ესე იგი ჩვენ დადებითად შევხვდეთ და ეს რიტუალი შეგიძლიათ ეხლა თუ ვერ მოასწარეთ, ჩვენ თებერვალს გაემეოროთ. იქ საჩვენე საკმაოდ კარგი დროა, სადღაც დაახლოებით 4 საათისკენ არის ჩვენი დროით. როცა შემოდის უკვე ნამდვილად ცხენის წელიწადი. ნუ იმას ჩვენ ვისაუბრეთ, როცა მივალთ იმ პერიოდამდე, მაგრამ გამეორება შესაძლებელი იქ. ეხლა მოდი ამუშოთ რა ტენდენციებია ხა ცხენი არის და ცხენი. ეს არის კიდევ ერთხელ მეორე ველური ცხენი, მუსტანგი, გიჟგადარეული, ხო, რომელიც არის ზე აქტიური, ზე ენერგიული, ამიტომ წელიწადი იქნება აქტიური. აუღო 17-მდე არა, 17-მდე გრძელდება გველი, ამიტომ ეს ნახევრად მიძინებული მდგომარეობა ბურუსტით ზოგჯერ სავსე, ჯერ კიდე გვექნება, მაგრამ უკვე შემდგომ ჩვენ თებერვალიდან უკვე ნახავთ სიტუაცია როგორ შეიცვლება, დინამიკა როგორ მოიმატებს და ნელ-ნელა როგორ ასე ვთქვათ ენერგია მოიმატება ყველას, თუმცა თავი ეს ენერგია აგრესიაში არ გადავიტანო და იყოს შემოქმედებითი და მშვიდობიანი. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კონფლიქტების, აგრესიის ალბათობა არის მაღალი. როცა ძალიან ბევრი ენერგია მოდის, ყველა ვერ ერევა ამ ენერგიას. აი ამის გავითვალისწინოთ, თუმცა კარგი წელიწადია რისთვის, მაგალითად, შემოქმედებითი მუშაობისთვის, ძალიან კარგია სიყვარულისთვის, საოჯახო საათესო კონტაქტებისთვის. ამ ხრივ პერიოდი არის ბრწყინვალე და ორ ნაწილად შეგვიძლია დავყოთ, ხო? ივნისის 30 რიცხვის ჩათვლი და 30-ის მერე. აი ორი ნაწილია და აი დავითხოვთ ვერძი, პირველი ნიშანი. ძალიან კარგია პირველი ნახევარი მისთვის საოჯახო ურთიერთობებისთვის. სამშობლოში ყოფნა, წარმატების მომტანი აქ მიიღებს მნიშვნელოვან წინადადებებს, ინტუიცია ეზრდება, მასზე დაყრდნობით სწორარჩევანს აკეთებს. ვერძისთვის მეორე ნახევარი არის სიყვარულის დრო. ამიტომ შეიძლება გაიცნოს ახალი პარტნიორი, ჩამოყალიბდეს ახალი სიყვარული, ან არსებული ურთიერთობა განვითარდეს, რომანტიკული კავშირებისთვის, შვილებთან ურთიერთობა უმჯობესდება და მეორე ნახევარი შეიძლება იყოს ნამდვილი ლიდერი, ხელმძღვანელი. აქ შეიძლება წინადადება მიიღოს და დაიკავოს სერიოზული თანამდებობაც კი კონკურსებში, ლოტარეებში მონაწილეობის მიღება წლის მეორე ნახევარში იქნება უფრო ეფექტური და უფრო წარმატებული. რაც შეეხება კუროს, კუროებო თქვენ პირველ ნახევარში უნდა იყოს ძალიან აქტიური. მიძინების უფლება არ გაქვთ. არა რაც შეიძლება მეტი მოძრაობა, მგზავრობა, მოგზაურობა, ურთიერთობები, კონტაქტები, შეხვედრები, პარტნიორული თანამშრომლობა, რატო? იმიტომ რომ აქედან მოდის ეს ინფორმაცია, რომ მეცხოვს საინტერესო იდეების ჩამოყალიბებას, საინტერესო ადამიანების გაცნობას და მეორე სათანადო პარტნიორულ თანამშრომლობას, ხო? აი მეორე ნახევარი კი უკვე კარგია საოჯახო სტაბილურობით. აი დიდი ხანი გინდოდათ რაღაცა შეგეცვალათ სახლში, დიზაინი, ავეჯი გეყიდათ, გაგელამაზებინათ. აი მეორე ნახევარი გადასარევი. რაღაც მემკვიდრეობით საკითხებია გადასაწყვეტი მეორე ნახევარი. ძალიან შეუწყობს ხელს ამ საკითხებს და მაქსიმალური თანადგომა გაქვთ ახლობლებისგან და ნაცნობებისგან. რა ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთვის. ტყუპებს რაც შეეხება, ესე იგი პირველი ნახევარი ფინანსურია. შემოკარგებო, მით უმეტეს ადრე დაწყებული საქმეებიდან შემოგივათ ფინანსური დივიდენდები. ანუ გაქვთ საშუალება მიაგნოთ ასევე ფინანსურ წყაროებს, პრემიების, ბონუსების წინაშე აღმოჩნდეთ და საკმაოდ კარგი მატერიალური მდგომარეობა დაიბეოთ, რა ძალიან მნიშვნელოვანია. მეორე ნახევარი უკვე არის ინფორმაციული. აქ რაც შეიძლება მეტი კონტაქტები, შეხვედრები, მგზავრობები, მოგზაურობები, აქ შეგიძლიათ მიიღოთ მნიშვნელოვანი ინფორმაცია და ის ფინანსური დივიდენდები სწორედ ამ ინფორმაციიდან გამომდინარე ჩადოთ ახალ პროექტებში, ახალ საქმეში, ახალ პარტნიორულ თანამშრომლობაში, რაც თქვენი შემდგომი წარმატების წინაპირობა იქნება. ეხლა რაც შეეხება კირჩხიბებს, კირჩხიბებო პირველში გაითვალისწინეთ, რომ ერთ-ერთი მთავარი ფავორიტი ხართ თქვენ ამ წლის. პირველი ნახევარი გაჩერების უფლება არ გაქვთ. პროექტებია, იდეებია, შეხვედრებია, რაღაც წინადადებებია, მაქსიმალურად გამოიყენეთ. არ დაიზაროთ, არავითარი დაღლა. რაც შეიძლება მეტად იმოძრავეთ, იმიტომ ყველაფერი გამოგდით. ადრე რაზეც გეუბნებოდეთ, არა, ეხლა გეტყვიან კი. ამიტომ მიადექით, რაც შეიძლება რთულ საკითხებს, ყველაფერი გამოგივათ. ყურადღების ცენტრშიც ადვილად ხდებით, ხო? პოპულარიზაცია თქვენი მატულობს და მეორე ნახევარი უკვე რას მოგიდათ? პირველ ნახევარში დაწყებული იდეები, პროექტები, შეხვედრები მოლაპე, მეორე ნახევარში გვაძლევენ მატერიალურ დივიდენდებს. ამიტომ წლის მეორე ნახევარი ძალიან კარგია ფინანსური გაზლიერებისთვის. ახალი წყაროების აღმოსაჩენად ფინანსების კუთხით, რაც ხელშეუწყობს სერიოზულ კაპიტალ დავანდებებს, ინვესტიციებს, რაც დამატებით მოგიტანთ კიდევ წარმატებებს. რაც შეეხება ლომს, ლომებო, მოდი აღვნიშნოთ, რომ მთლიანობაში წელი კარგია და თან 30 ივნისის მერე გამარჯვების პლანეტა გადმოდის თქვენ ზოდიაქოში თან ერთი წლით. ამიტომ თქვენ შემდეგი ერთი წელი გაქვთ კიდე, ესე იგი ივნისიდან იქით 30 ივნისამდე.
ფანტასტიკური, მთავარი მოქმედი პირი ხარ თქვენ, ხო? ამიტომ ყველაფერი გამოგდით, აი ეს რაც თქვენ გიყვართ ყურადღების ცენტრში, მოქცევა, ინიციატივის გამოვლენა, საკუთარ თავზე პასუხისმგებლობის აღება, ორგანიზატორული ლიდერული თვისებების გამოვლენა, აი ამის დროა. და იქამდე მფარველი ანგელოზია თქვენ ზოდიაქოში. ამიტომ ისიც გეხმარებათ. თუმცა პირველ ნახევარში ნუ გათქვავთ ინფორმაციას, რას აპირებთ, რა გეგმები გაქვთ, ვისთან უნდა ითანამშრომლოთ, თქვენას კბილს დააჭერთ საიდუმლოთი მოქმედად პირველ ნახევარში. უგეთესი იქნება თქვენთვის, მაგრამ თლიანობაში წელიწადი გაქვთ ძალიან სერიოზული და ძალიან კარგი. რაც შეეხება ქალწულებს, ქალწულებო მოემზადეთ იმისთვის, რომ დაახლოებით უკვე 15 სადღაც დაახლოებით ესე თებერვლიდან თქვენ დაგეწყებათ საინტერესო პერიოდი, იმიტომ რომ ფარველი ანგელოზი ლომიდან გადმოვა თქვენთან. დაახლოებით 7 თვით და შესაბამისად იქ უკვე კარგი შანსები გაქვთ წარმატებისთვის, მნიშვნელოვანი და გაითვალისწინეთ, რომ ეს ის პერიოდია, რომელსაც თქვენ გეძლევათ საშუალება ჩაატაროთ რეფორმების, სიახლეების, შემოიტანოთ ახალი მეგობრები, გაიცნოთ ინტერნეტთან მაქსიმალური კონტაქტი, რაც წარმატების მომტანია და მეორე ნაწილში უკვე რეალიზაცია მოხდება აი მნიშვნელოვანი ინფორმაციისა და ურთიერთობების, რომელიც დაგროვდება პირველ ნაწილში. ასე თქვა წლისა. რაც შეეხება სასწორებს, საკმაოდ საინტერესო წელიწადია, იმიტომ რომ კარიერულ წინსვლას უწყობს ხელს, პროფესიონალურ განვითარებას, შეიძლება პროფესიონალიზმი აიმაღლოთ, ახალი თანამდებობა დაიკავოთ პირველ ნახევარში წლისა, მეორე ნახევარი უფრო თავისუფალია. აქ მარწუხები გეხსნება და უფრო თავისუფლად მოქმედებ და მეგობრული კონტაქტები იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და თქვენს გეძლევათ რეფორმების, სიახლეების დანერგვის და სიახლეებისთან ერთად თავისუფალი ცხოვრების ელემენტები, რაც თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ეს მოგცემთ საშუალებად უფრო თავისუფლად მოქმედებისა. მორიელი, რასკვლელი მარწუხებისგან განთავისუფლდა, შავი გამოვიდა მესი ზოდიაქოს ნიშნიდან, ამიტომ შანსები ძალიან კარგია. პირველი ნახევარი დაუთმეთ გზავრობა, მოგზაურობას უცხოელებთან მაქსიმალურ კონტაქტს და ოპტიმიზმის გაღვივებას საკუთარ თავში. მეორე ნახევარში უკვე გეძლევა ძალიან სერიოზული პროფესიონალური წინსვლის, კარიერული განვითარება, შეიძლება ახალი თანამდებობის მიღების შესაძლებლობა. რაც შეეხება მშვილდოსნებს, პირველი ნახევარი დავამშვიდოთ სექტემბრის შუა რიცხვამდე ლილიტი გადმოდი ჩვენთან თქო და რა მათქმევინა ეს რა მინდა და არა, მოდი ახლა აღვნიშნოთ, რომ თუ არის მშვილდოსნები, რომელსაც მეგობარი რომელსაც ააგო მე მთელი თავის გეგმები ამ ნერვული სისტემა აქვს, იმასთან ჯობია ესეთ ინფორმაცია არ მივაწოდოთ მას, მაგრამ საერთოდ მშვილდოსნები ოპტიმისტები ხართ, ამიტომ მე თქვენი ნაკლებად ასე ვთქვათ მეშენია თქვენთან შავი მთვარის გადმოსვლის, ვიცი რომ კარგად გაუძლებთ ამ ასე ვთქვათ ამოცანას, მაგრამ აი როცა ლილიტი გადავა თევზებში, მაშინ იქნება უფრო საყურადღებო, იმიტომ რომ მათი ნერვული სისტემა ძალიან მძიმედ უძლებს ამდაგვარ გამოცდებს, მაგრამ თქვენ იმიტომ რომ ბუნებით ოპტიმისტები ხართ, ამიტომ შეგიძლიათ უფრო ადვილად გაიაროთ, მაგრამ მაინც გახსოვდეთ, ღვიძლი ნავლის ბუშტის სუსტება, ფარული მტრები, ჯორები, ინტრიგები, მოშორნეები, შესაბამის დაშვების ალბათობა, იმპულსურობის ნიადაგზე, თქვენი სარკაზმი, ეს ყველაფერი გამახვილდება. დაახლოებით შუა რიცხვებამდე სექტემბრის. აი მე უკვე ეს მოგეხსნებათ თვირთი და უკვე სექტემბრის მერე გეძლევათ საშუალება თუ რაღაც დანაკარგი იქნა ყველაფრის კომპენსირებისა და წარმატებით მიყვანისა წლისა. რაც შეეხება ახლა თხისკებო თქვენ პირიქით. დაახლოებით შუა რიცხვებამდე სექტემბრისა იაქტიურეთ, ყველაფერი გამოგდით და შანსები გაქვთ ძალიან კარგი. მათ შორის ქორწინებისთვის კარგი პერიოდია, პარტნიორული თანამშრომლობისთვის, მშვიდობიანად შეგიძლიათ პრობლემები მოაგვაროთ, შემოქმედებებთან იმუშაოთ. აი მეორე ნახევარი უკვე გასულ 15-16 სექტემბრის შემდგომ თხილა 9 თვით გადმოდის შავი მთვარე თქვენთან. ამიტომ ცდუნებების შესაბამის ალბათობა უკვე მოიმატებს და გავაფრთხილდით ხერხემალს, გლოვან სისტემას, სახსრებს, მუხლებს. ეს ზონები გისუსტებათ. არაყვეთ პროვოკაციებს უკვე დაახლოებით 15 რიცხვის, 15-17 რიცხვის შემდგომ სექტემბრისა. თქვენ გექნებათ 9 თვიანი ესეთ საგამოცდო პერიოდი. ამიტომ იქამდე მოასწარეთ ბევრი რა, მათ შორის ახალი პროექტი. იდეა რომ მე ეს დაწყებული ახალი საქმე შვიდად გაიაროთ, ხო? რაც შეეხება მერწყულებს, მერწყულებო თქვენ საინტერესო პერიოდი გაქვთ, იმიტომ რომ გარკვეულწილად აი განსაკუთრებით პირველი ნახევარი წლისა გაძლევთ იმის საშუალებას, რომ დაალაგდეთ. დაალაგოთ გონება, დაალაგოთ აზრები, დაალაგოთ ურთიერთობები თუ რაღაც პრობლემა იყოს, გამოასწოროთ, ჯანმრთელობის პრობლემები ქონდათ, მოაგვაროთ, მოწესრიგდეთ. მეორე ნახევარი გაცლებით უკეთესი. ერთი უფრო მშვიდია, მეორეც ერთი უფრო თავისუფალია, რაც თქვენ გიყვართ, თავისუფალი იმპროვიზაციის კუთხით. ძალიან კარგია შემოქმედებითი მუშაობისთვის, ძალიან კარგია ქორწინებისათვის და გაძლევთ იმის საშუალებას, რომ აქ არაერთი საინტერესო იდეა პროექტი რეალიზაციაში მოიყვანოთ. მათ შორის თქვენი ნიჭი უნარი მაქსიმალურად გამოავლინოთ. წლის მეორე ნახევარი უფრო ეფექტურია. და მეორე კი თევზების ზოდიაქოს ნიშანს თევზებო. პირველ რიგში გავითვალისწინოთ, რომ
პირველი ნახევარი წლისა ძალიან საინტერესოა იმ კუთხით, რომ ხელს უწყობს სასქესო ურთიერთობებს, ხელს უწყობს შეყვარებას, ძალიან კარგია შვილებთან ურთიერთობა. ეს ის პერიოდია, როდესაც თქვენ შეგიძლიათ ძალიან კარგად წარმოაჩინოთ თქვენი შემოქმედი ნიჭი და როგორც ხელმძღვანელმაც კი დაებეოთ სერიოზული ავტორიტეტი. აქტიურად ჩაერთოთ საქველმოქმედო აქციებში. მეორე ნახევარი უკვე ხელს უწყობს მოწესრიგებას, ცხოვრებისა, მოწესრიგებას, ჯანმრთელობისა, ურთიერთობებისა, დალაგებას, რატომ? იმიტომ თქვენ გამზადებენ კიდევ საინტერესო აღმასვლისათვის, რომელიც უკვე 2027 წელს იქნება მოსაოდნელი. ამიტომ შემოგარგებო ყველას მინდა წინ მოგილოცოთ, დამდეგი ახალი წელი, ყოველივე კარგი გისურვოთ, ჯანმრთელობა, ბედნიერება, ხვავი, ბარაკა და დიდი სიყვარული. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენს ვისარგებლობთ შემთხვევით და გილოცავთ თქვენს და ჩვენს ტელემაყურებელსაც, რა თქმა უნდა, დამდეგ შობა ახალ წელს მოკლედ